რეცეპტორი ასრულებს ორ ფუნქციას. აღიქვამს გაღიზიანებას და ამ გაღიზიანებას გარდაქმნის ნერვულ იმპულსად. აღნიშნულს გადასცემს მგრძნობიარე ნეირონს. საიდანაც ის ჩართულ ნეირონს, ხოლო შემდეგ კი მამოძრავებელ ნეირონს გადაეცემა. საბოლოოდ კი უკვე შესრულებული ბრძანების სახით მიემართება კუნთისკენ ან სხვა ეფექტორულ ორგანომდე. პასუხად ეფექტორული ორგანო მოქმედებაში მოდის. სრულდება მუშაობა. აღნიშნულ შემთხვევაში ცხელ-საგანთან შეხებისას ხელს უკან გავწევთ. ესე იგი რეფლექსიური რკალი 5 ნაწილს მოიცავს: რეცეპტორს, გრძნობიარე ნეირონს, ჩართულ ნეირონს, მამოძრავებელ ნეირონსა და ეფექტორს, ანუ შემსრულებელ ორგანოს, რომელიც შეიძლება იყოს კუნთი ან ჯირკვალი. გამოიწერეთ ჩვენი სოციალური პლატფორმები, რათა არ გამოტოვოთ საინტერესო სიახლეები. მომავალ შეხვედრამდე.